იმ ვებერთელა სოფელში, რომელსაც თუნდა წაბლიანს დავარქმევთ, ყველა მიცოდა, ვინ არის ოთარა ანთქრივი. 24 წლისა ძლივს იქნებოდა, როცა დაქვრივდა და ერთი წლის შვილი დარჩა. ის დღეა და ის დღე. ჩაიცვა შავი კაბა, თავზე შავი მანდილი მოიხვია და აი უკვე 20 წელია ხიარული ფერი არ მიკარებია ტანზე. თუმცა ბევრი მთხოვნელი ჰყავდა, ბევრი შეშურებოდა, მაგრამ თქვენ არ მომიკვდეთ. არ გათხოვდა და არა. შვილის მოვლა შეალია თავისი ყმაწვილ ქალობა. მაგა დედა შვილობას ყველა შენატროდა. დედაც შენატროდა თავის შვილსა. ამ დედამიწაზე იმის მეტი სიხარული სხვა არა ჰქონდა რა. შვილისათვის ეცქირნა, შვილისათვის ეცოცხნა. შვილიც ასეთი სიყვარულით პასუხობდა. ამ ბოლო ხანებში ოთარან თქვიმა შენიშნა, რომ შვილი დაიღრიმა. გული ჩაიკეტა, დანაღლიანდა. თითქოს რაღაცა წაკიდებია და თქმა ეგრძალებაო. ოთარან თქვივი ფიქრმა მოღალა. ფიქრი კი რა კი ერთხელ გამოგეყვანძა. თოვლის გუნდას აღგავს მთის წვერიდან ჩამოგორებულს. რაც მეტი გზას ივლის, უფრო დიდდება, უფრო მატულობს და თუ კაცმა არ დააყენა, ზვავად იქცევა და თას ყველაფერს თან გაიტანს. ასე მოვიდა ოთარან თქვივსაც. დაუგუნდავდა ფიქრი. შვილის სიყვარულმა ხელი კრა და დააგორა იმ მაღალი მთიდან, სადაც მხოლოდ ჭეშმარიტი დედაშვილური სიყვარული არსებობს. რა სიზამდა? ამ ფიქრების მორევში იყო ოთარან თქვივი, სანამ შვილი არ გამოუტყდა, რომ მოჯამაგირეთ უნდოდა დადგომა თავად არჩილთან. ოთარან თქვივს კი ეწყინა, მაგრამ წინ არ აღუდგა. მე დედა ვარ და წამავალი, ის შვილია და მომავალი. მე ბოლოში ვარ ის თავში, წინ ვერავეფარები და გიორგიც მოჯამაგირეთ დაუდგა თავად არჩილს. დადგა შუაგალი შუაგული შემოდგომისა, სოფლის ორღობეებში დაიწყეს ჭრიალი თივი დატვირთულმა ურმებმა. გიორგი მათ ზეთ სათივის თავზე მიასწორ მოასწორა თივა, მერე წნელს მოკიდა ხელი, ფეხები თივას მიაბჯინა და დაიწყო იქედან ჩამოცოცვა. შუამდე მივიდა თუ არა უეცრა, წნელი გაწყდა და გიორგი პირუკუ წამოვიდა თივიდან და ზედ ურმის ჭალს დაეგო ზურგითა. ჭალი კი გადატყდა, ვერ გაუძლო, მაგრამ ზურგის ძვალი კი შეუნგრია. დედასთან ბიჭი გაგზავნეს. მალე მოვიდა ოთარან თქვივიც. მივიდა რა შვილის ლოგინთან. დახედა ცოცხალ მკვდარ შვილს და ერთი თავში შემოირტყა ხელი. მაშინვე მუხლი მოეკესა და ჩაიჩოთა. მგდელი, ღვთის გულისათვის მგდელი დაიკვნესა დედა. მოიყვანეს მგდელი და შვილი უზიარეს. დედის გულთა მხილავი გული ხვდებოდა, რომ აქ საშველი არ არისა და შვილს სიკვდილი ხელიდან აცლის. გულწასული იმას ღაეშურებოდა, ისე არ მომიკვდეს, რომ ხმა არ გამწეს. არა მითხრას რაო. გიორგი შვილო, აბა ერთი შემომხედე შენს დედასა. ბიჭო, ვაჟკაც, რა გემართება ისეთი, რომ დედისათვის თვალი ვეღარა კი ხელია. დედის ერთავ მამის ობოლო, ერთი ხმა გამეც შვილო. გიორგი მიგრძნო დედის გული თავის მკერდზე, თუ ხმამ დედისამ გამოარკვია, ეს კი იყო, რომ თვალები გაახილა. მიატარ მოატარა და უცებ გაუშტერდა. დედამ შვილის თვალი სისწრივად გახედა და დაინახა მტირალი კესო. დედა ხედავ ამ ანგელოს, ეგ იყო
ჩემი ბედის წერა. არამ ნანო ფარა. ცოტა ხანი კიდევ და გიორგი აღარ იყო. დადგა შობა დღე. ძალიან ციოდა. სოფლის განაპირა ერთ-ერთ საფლავზე მკვდარი გადაქცეულიყო. ხელები ისე უცნაურად ჩამოეკიდნა, რომ თითქოს ცდილობდა მთელი საფლავი ქვითა და მკვდრით გულში ჩაეკრა. ის მკვდარი ოთარანთქვრივი გამოდგა. გაატყდა ეს რკინის დედაკაცი. ეს ფესვებ მაგარი ხეც წაიქცა. დამტირებელი კი არავინ ხავდა. ძნელი აგრე წასვლა წუთი სოფლიდან. ცოდვა ცოდო, მაგრამ სხვა ვინ არ არის ცოდვამ, უთავბოლო და უსწორმასწორო წუთი სოფელში.